მოგესალმებით მეგობრებო, ტესლა გვყავს, მოკლედ განახებთ მის მდგომარეობას. ბამპერია ფაქტიურად დაუზიანებელი ბამპერია, პატარა ნაკეთებები ქონდა, რომელიც დამუშავდა. უკანა კრილო, მეგობრებო, რა ვიცი, აი ესე ჯერ ესე განახებთ, მოკლედ აი ეს არის თავის უკანა კრილო. მანქანა არის აი ეს ფერი, როგორც შიგნიდანაა, როგორც ხედავთ, ანუ ეს ფერია. ანუ ფაქტიურად კრილოს ფერია რა. მოკლედ ჩვენ ბიჭებს ერთი ნამუშევარი აქვს, მე მგონი რომ რა ვიცი, ბევრი ვინც ერკვევა, არ ერკვევა, აი ესე ვიტყვი, რომ ეს კრილო არის ჩაკერებული. აქედან სუფთად ახსნილია თავის ქარხნული ადგილებიდან. აი ესე აკურატნი ნამუშევარი აქვს სუფთად. აი აქ გადაჭრილი, აი აქ გადაჭრილი, ჩაკერებული და აი ეს არის თავის ტოჩკო. და იქ თავის ფერშია ფაქტიურად ისე გემრიელად და აკურატნად აქვთ გაკეთებული კოხტას, ფაქტიურად ზედა სტოიკასაც არ ვეხებით, მხოლოდ და მხოლოდ კრილოს ვღებავთ და იქიდან გამომდინარე თავისუფალ კარებზე გადავდივართ გადასვლით. ეს კარები რომელიც არის მოხსნილი, ეგეც ფერშია, მაგრამ თავს ვიზღვევთ, რაღაც ყველაფერი ეს იდეალურად გამოდის. აქაც გადავდივართ თავის გადასვლით. რაც შეეხება აქ ჩაკერებულს, ამასაც შიგნიდან ბოლომდე ამოვღებავთ, ლამაზად რო იყოს და არსად არ ჩანდეს წყვეტა, რო სუფთად იყოს, გემრიელად იყოს კარები, რო გააღებთ, რო ეგრევე კარები მშივე არ შეგიჯახოს, ესე ცუდი ზოლი, ასე ვთქვათ, ცოტა უხეშად ვთქვათ. მიუხედავად აქედან მხარია, ჩასაჯდომი მხარია, რომელიც კარები იმ დონეზე იღება, რომ ფაქტობრივად მთლიანი ქვედა მხარე სტოიკა ჩანს, ასე ქვედა ძირი ჩანს, კარნიზი ჩანს და ეგ მაგ შემთხვევაში გადავწყვიტეთ ჩვენ ბოლომდე გასულიყავით ლაკით. მოკლედ ესეთი მდგომარეობა აქვს ამ სულ ყველაფერს. შიდა მხარეები ამოვღებებ მე უკვე. ქვემოთ პოლიც ქონდა გაკეთებული, მაგ ვეღარ მოვაცარი მგონი ჩაგარება. აი ეს პანელის აი ესეა გაკეთებული, თავის შევებში როგორც ხედავთ, აი ესეა ჩაკერებული სუფთად მოკლედ არც არაფერი არ ეპშმულა, შიგნიდანაც იდეალური ნამუშევრები აქვს. ესე აქვს ჩაკერებული, ხო დისკი აყენია, რა ჩანს ვერ გადავიღებ, ნუ მოკლედ რაღაც ხედავთ რომ აქ ესეთი სუფთა ნამუშევარი ამ კრილოზე ჩაკერებულია. წარმოიდგინეთ, იქაც ფაქტიურად კი არა და იდეალურია როგორც აქ ხედავთ რა. მოკლედ ესე. ეხლა ეს ყველაფერი დამზადებული მანქანაზე ვუნდათ და გრუნტსაც გავხსნით, დავასხავთ. მოკლედ მეგობრებო, შევღებეთ ტესლა, ნუ ფაქტიურად ვერ მოვასწარე ბევრი რაღაცის გადაღება, როგორ დავიწყე, როგორ დავამთავრე ფაქტიურად. გახსოვთ მოკლედ ამ ადგილას სად იყო ჩაკერებული, აქ ქონდა ჩაკერებული, იქ ქონდა ჩაკერებული. ამ ადგილასაც გახსოვთ ალბათ, აი ესე ჩაკერებული იყო, ეს ფორმები ყველაფერი გამოვიყვანეთ ჩვენ. კარგულად, როგორც უნდა და თავიდან ბოლომდე დავასხეთ იქამდე ლაკი, რო ქვედა მხარე კარნიზის სხვაობა თუ არ მიეცა, ზედა მხარეს როგორც ხედავთ, მან ჩავტეხეთ აქ ზედ მომგვალებულ ადგილას. მოკლედ აი ესე იდეალურად გამოვიდა კრილო. აქაც აი ესე ამოვღებეთ სუფთად. ესე და აქ რაც შეეხება ამ კარებს, კარებიც ესე გადასვლა გავაკეთეთ, აი ესე. ხედავთ კიდევაც სკოჩია შეღებილი შიგნიდან, აი ესე ნახევრად შევღებეთ და ნახევრად გადავედით უკვე ლაკით. რაც შეეხება უკანა ბამპერს, უკანა ბამპერი მთლიანად შეიღება. ჩვენთან პატარა დაზიანებები ქონდა, წამორტყმულები ქონდა. მოკლედ აი ესეთი იდეალური გამოვიდა, ეს მანქანა დაიზბორება და ნუ გავა რა თქმა უნდა ჩვენ სერვისიდან. მოკლედ ესე მეგობრებო. მადლობა ვინც უყურებთ ჩემ YouTube ფარს, გამოიწერეთ, დაალაიქეთ. მოკლედ ეს მომავალ შეხვედრამდე.